ახლა დავახასიათოთ თითოეული სეგმენტი იქნება ეს გარეთ თუ შიდა ორგანიზაცია, რომელიც აწარმოებს ბიზნეს სფეროში კვლევებს. რაც შეეხება გარე სეგმენტს, როგორც ხედავთ, იქ საკმაოდ მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურაა კვლევითი, ანუ აქ არის ბიზნესის კვლევითი კომპანიები, აქ არის საკომუნიკაციო სააგენტოები, კონსულტანტები, ან საკონსულტაციო ფირმები, კონსულტანტები, შესაძლოა იყვნენ ინდივიდუალური პირები, რომელთაც ზურგს უმაგრებს მრავალი 10 წლეულის მანძილზე დაგროვილი გამოცდილება ბიზნესის სფეროში. შესაბამისად, საქმიანობის დასრულებისთანავე პენსიაში გასვლასთან ერთად ისინი იწყებენ აი ამ მდიდარი გამოცდილების გამოყენებას და საკონსულტაციო სამუშაოების შესრულებას და კონკრეტულად ასე ვთქვათ, კვლევითი საქმიანობის განხორციელებას, რაც ბუნებრივია მათ წარმატებულ წინაპირობებს უქმნის გამომდინარე თავიანთი ბიზნეს კარიერიდან და ბოლოს ბიზნეს ასოციაციები. ეგრეთ წოდებული სავაჭრო ასოციაციები, რომლებიც პროფილურად იქნება სექტორების მიხედვით და ძირითადად ანხორციელებენ ლობირების პოლიტიკას თავიანთ დარგში. შესაბამისად, დრო და დრო მათ უჩნდებათ საჭიროება იმისა, რომ პირველ ყოვლისა უჩნდებათ დაკვეთა თავიანთი წევრი კომპანიებისაგან, რომ ნათლად წარმოაჩინონ ბაზარზე არსებული ვითარება. აი ეს არის ძირითადად სქემა გარე კვლევითი ინფრასტრუქტურისა. ეხლა უშუალოდ თვითონ თითოეული კომპონენტის მიხედვით ვნახოთ თუ რა რეალური ინფრასტრუქტურა და შესაძლებლობები არსებობს კვლევისათვის. პირველ ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ კვლევითი ფირმები იყოფა ორ კატეგორიად, არის სრული მომსახურების კომპანიები და ასე ვთქვათ სპეციალური მომსახურების კომპანიები. სრული მომსახურების ასე ვთქვათ სერვისი ბუნებრივია გულისხმობს მთლიან პროცედურას დასაწყისიდან, დაგეგმვიდან მის ასე ვთქვათ დასრულებამდე. ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული გარდა ამისა შესაძლებელია რომ რიგი კომპანიებისა, კვლევით კომპანიებისა მუშაობდეს უფრო კონკრეტულ სპეციალურ ასე ვთქვათ კვლევით არეალში, რასაც ვთქვათ უწოდებენ სპეციალურ კვლევებს. სპეციალური კვლევების ზოგად კატეგორია შეიძლება ჩვენ მივაკუთვნოთ ეგრეთ წოდებული სპეციალური პროექტები, custom projects, ეგრეთ წოდებული, რომლებიც სხვა არაფერია თუ არა სპეციალური კვლევები, რომლებიც მისადაგებულია კონკრეტულად კომპანიის საჭიროებებზე. არის აგრეთვე სხვა ტიპის კვლევები, მაგალითად proprietary research, აი ამ ტერმინით არის აღნიშნული, ეს არის უფრო ასე ვთქვათ პირდაპირი ტერმინოლოგიით თარგმნით, ეს არის დაპატენტებული მეთოდოლოგიები, რომელსაც ფლობს კონკრეტული ფირმა, ეს არის მისი პროდუქტი, მისი პირმშო და შესაბამისად მას ყველა სამართლებრივი უფლება გააჩნია აი ამ პროდუქტზე. ჩვენ შეგვიძლია მაგალითად მოვიყვანოთ ისეთი მსოფლიოში ცნობილი კვლევითი, ასე ვთქვათ, გიგანტი, როგორც არის გელაპი, რომელსაც გააჩნია თავისი სპეციალური კითხვარი იმასთან მიმართებით, თუ როგორია мотиваცია სამუშაო ადგილებზე დასაქმებული ადამიანების. ეს არის სულ 12 კითხვიანი, ასე ვთქვათ, კითხვარი, თუმცა იგი არის ძალიან მაღალი ხარისხის და ეფექტის მატარებელი, ასე ვთქვათ, პროდუქტი და შესაბამისად იგი არის დაპატენტებული და წარმოადგენს აი ამ გელაპის, ასე ვთქვათ, დაპატენტებულ ტექნოლოგიას და პროდუქტს.
კონკრეტული მაგალითები შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ მაგალითად ამ დაპატენტებული ტექნოლოგიისა თუ ავიღებთ აი ამ სლაიდზე კონკრეტულად ახლა მითითებული გვაქვს ჩვენ კვლევითი კომპანია რომელსაც გააჩნია ასე ვთქვათ აი ეს მეთოდოლოგია სამართლებრივი უფლება მასზე და იყენებს ამას თავის საქმიანობაში. ეს სხვა არაფერია თუ არა ვთქვათ რაღაცა კონკრეტული მეთოდი კვლევისა, რომელიც ვრცელდება ვთქვათ სულ ვთქვათ 150 შერჩევით ერთეულზე დაფუძნებულ ვთქვათ პოპულაციაზე, შერჩეულ პოპულაციაზე და შესაბამისად წარმოადგენს ძალიან კარგ განვრცობას იმისა თუ რა არის ვთქვათ მოსაზრება თუ დამოკიდებულება კონკრეტული საკითხისადმი უფრო ფართო პოპულაციისა. ანუ ეს არის კონკრეტულად ეს დაპატენტებული ვთქვათ კვლევის მეთოდი. შეიძლება ასევე ჩვენ ვთქვათ სინდიცირებულ მეთოდზეც ვისაუბროთ, რომელიც წარმოადგენს კონკრეტულ ასე ვთქვათ საერთო კვლევების ტექნოლოგიას. ამ შემთხვევაში აი ნილსენ მედია არის მისი მფლობელი, რომელსაც იგი იყენებს იმისათვის, რათა გამოიყენოს რაღაც კონკრეტულ მედია პროდუქტზე, ტელეგადაცემაზე ფართო აუდიტორიის, ვთქვათ, დამოკიდებულება. ასევე აღსანიშნავია კვლევის სხვა მეთოდები, როგორიც არის გამოყენებული სპეციალური ფირმების მიერ, არა ვთქვათ სრული სერვისის, არამედ სპეციალური სერვისის განმახორციელებელი ფირმების მიერ. აქ ერთ-ერთი საინტერესო მეთოდოლოგია ეს არის ეგრეთ წოდებული ომნიბუსური კვლევები, რომელიც არის რამოდენიმე ვთქვათ დაინტერესებული კომპანიისგან შედგენილი დაკვეთით შედგენილი კვლევა ერთ რაღაც კონკრეტულ კომპლექსურ თემაზე და აი ამაზე არის სწორედ სპეციალიზებული ასეთი ამდაგვარი კვლევითი კომპანიები, რომლებიც იყენებენ მას. ასევე საინტერესოა ის, რომ სოფლიოში არსებობს ბუნებრივია ლიდერი კომპანიები, რომლებიც ფლობენ ვთქვათ დიდ გამოცდილებას საერთო კვლევების სფეროში. აქ მოყვანილი ყავს ჩვენ მაგალითად AC Nielsen-ი, Scarborough, Millward Brown და სხვები, რომლებიც ახორციელებენ პრაქტიკულად სოფლიოს მასშტაბით აი ამ ტიპის კვლევებს და საკმაოდ წარმატებულად. საკომუნიკაციო სააგენტოების თაობაზე შეიძლება აღინიშნოს ის, რომ ესენი არიან ერთ-ერთი ისეთი გამორჩეული ერთეულები, განსაკუთრებით მედია ინდუსტრიაში მოქმედი ერთეულებზეა საუბარი, რომლებიც ახორციელებენ აი ამ საბაზო კვლევებს. ჩვენ ვხედავთ, რომ მათი ვთქვათ მოქმედების არეალი არის საკმაოდ მრავალფეროვანი და მოიცავს ძირითადად ასე ვთქვათ საბაზისო სფეროებს, როგორც არის გაყიდვების ხელშეწყობა, საზოგადოებასთან ურთიერთობა, რეკლამა და ასე შემდეგ. კონსულტანტების თაობაზე, როგორც აღინიშნა, არსებობს კონსულტანტების ძალიან ეფექტური ასე ვთქვათ შრე, რომელიც თავიანთ პირად კორპორატიულ გამოცდილებაზე დაყრდნობით ახორციელებენ შემდგომ უკვე კვლევით საქმიანობას და ისინი ფართოდ არიან გამოყენებული აი ამ სფეროში. რაც შეეხება ბიზნეს ასოციაციებს, იშვიათია, რომ ისინი
თვითონ ახორციელებდნენ თქვათ კვლევას, ძირითადად ესენი არიან კვლევის დამკვეთები, ვინაიდან თვითონ არიან უпростоრად გამტარი რგოლი თავიანთ წევრებსა და საბოლოო კვლევის შემსრულებელს შორის და გამომდინარე ასოციაციის კომპეტენციიდან ისინი მუდმივად თქვათ აკონტროლებენ ძირითად ტრენდებს, რაც მიმდინარეობს ბაზარზე და ამის შესახებ სასწრაფო თქვათ შეტყობინებებს უკეთებენ თავიანთ წევრებს იმისთვის, რათა რისკების მართვა იყოს ჯეროვნად აი ამ პროფილის თუ აი ამ სექტორის კომპანიებში. სლაიდზე წარმოდგენილი გვაქვს ის ასოციაციები, რომლებიც არიან თქვათ ლიდერი ორგანიზაციები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის ადამიანური რესურსების განვითარების ნაციონალური ასოციაცია. ეს არის საზოგადოებრივი აზრის კვლევის ამერიკული ასოციაცია, ბიზნესის კვლევის ასოციაცია, მარკეტინგის ასოციაცია ამერიკული, რომელიც მართლაც გლობალურ დონეზე ძალზედ მნიშვნელოვანი მოთამაშეა ამ კვლევით საკითხებში. ნაციონალური ასე ვთქვათ რეკლამის ასოციაცია და სხვა ორგანიზაციები, რომლებსაც ამერიკის ბაზარზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქვს თქვათ თავიანთი მყარი ადგილი დამკვიდრებული და ამარაგებენ ინდუსტრიას კვალიფიციური მოსაზრებებით და კვლევითი პროდუქტით. თავისთავად რა წარმოადგენს სანდო კვლევის მახასიათებელს? ანუ ჩვენ საუბრობთ ძირითადად სტრუქტურაზე, ვთქვათ, ასოციაციის ინდუსტრიაზე, მის მახასიათებლებზე, უფრო ასე ვთქვათ, სპეციფიურ პარამეტრებზე, თუმცა ძირითადი რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ეს არის ის, რომ თავისთავად რა არის ადეკვატური სანდო კვლევითი პროცესი და როგორია აი ამ პროდუქტის ძირითადი შემადგენელი. ეს არის პირველ ყოვლისა ის, რომ პროცესს აუცილებლად უნდა წინასწარ ახასიათებდეს წინასწარ განსაზღვრული კვლევის მიზანი. თუ რა არის პრობლემა და რის ირგვლივ ხდება აი ესე ვთქვათ ფოკუსირება ამ კვლევითი აქტივობის. შემდგომ ძალიან კვალიფიციურად არის ჩამოსაყალიბებელი თავად კვლევითი პროცესი. მეთოდოლოგიური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, დაგეგმვის ეტაპები არის ძალიან რეალისტურად განსახორციელებელი და არ უნდა გამოგჩეს ხედველობაში ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ეთიკური სტანდარტების დაცვა, რაც ჩვენს დღევანდელ ბიზნეს რეალობაში ცოტა ასე ვთქვათ მოიკოჭლებს და პრაქტიკულად იგნორირებულია ეს საკითხი გარდა იმ კომპანიებისა, რომლებიც არიან ტრანსნაციონალური კომპანიები, აგრეთვე სამამულო კომპანიები, რა თქმა უნდა, და მათ დიდი გამოცდილება და კარგი კორპორატიული კულტურა გააჩნიათ. უნდა იყოს ადეკვატური ანალიტიკური მხარე აი ამ კვლევაში. ვინაიდან მხოლოდ აღწერილობითი ნაწილი არ არის საკმარისი იმისათვის, რათა კვლევის პროდუქტი იქნეს ეფექტურად მიბმული კორპორატიული დილემის გადაწყვეტასთან. აუცილებლად ანალიზი უნდა იყოს ძალიან სანდო და მაღალ კვალიფიციური. და რა თქმა უნდა, თავისთავად დასკვნები, რომელიც კეთდება აი ამ კვლევის შედეგად, უნდა იყოს სანდო. არ შეიძლება ვთქვათ, კვლევა გაკეთდეს რაღაც უმცირეს კვლევით შერჩევაზე, რომელიც სულ 100 შერჩევით ერთეულს მოიცავს რაღაც კონკრეტულ მაგალითად სფეროში და შემდგომ ჩვენ ეს დასკვნები გავავრცელოთ უკვე ძალიან ფართო ათეულ თუ 100 მილიონიან პოპულაციებზე. ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და პირდაპირ დარღვევა იქნება აი მგონივრული პრინციპის, რომელიც მისაღებს თუ მიუღებელს ხდის აღნიშნულ კვლევას და ბოლოს რა თქმა უნდა ის აუცილებელი წინაპირობა, რომ კვლევის განმახორციელებელი იქნება ინდივიდი თუ იქნება ეს ორგანიზაცია, იგი აღჭურვილი უნდა იქნეს აუცილებლად იმ უნართვისებებით, იმ წინაპირობებით, რომელიც მის მიერ კვლევის ჩატარებას გახდის სანდოს.
აი ეს არის ძირითადად ის ინფორმაცია, რომელიც დღეს ჩვენ საწყის ლექციაში უნდა მიგვეღო. ჩვენ ყოველი ლექციის ბოლოს სლაიდში წარმოდგენილი გვექნება ეს ძირითადი ტერმინები, რომელიც ჩვენ ვახსენეთ თავად ლექციის პროცესში და რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ იმ თვალსაზრისით, რომ შემდგომ თქვენ ანალოგიური ინფორმაციის თუ ცოდნის გადაცემისას მოგიწევთ ოპერირება სწორედ აი ამ კატეგორიებით და ამ ტერმინებით. მადლობთ.